ჩემო ჩიტებო, გრიტებო, თქვენ რო აქ ახართ, გიო სად არის? ბაბალე ბაბო, ბაბალე ბაბო. ეი, მე რა იყო? წყაროზე ვიყავი, ცივი წყალი ამოგიდა. უი, მე გაიხარე, ჩემო ჩიტო და გურიტო, აბა ჩამოჯექი ერთი. ბაბალე ბაბო, მე რომ გავიზდები, სახლის დალაგებაში მოგეხმარე. მე ნაცვალა ბაბო. რას ამბობ? მე პურს გამოგიწ. უი, მე ბახში ხელს მოგიკრიფავ. იგი ნაცვალა ბაბო. რატო გაჩუმდით? ზღაპრის მოყოლას ველოდები. აი, თქვენ კურდრაჭებო თქვენა. ზღაპრის მოყოლა გინდათ არა? მოგიყვეფით ბაბო გენაცვალოთ. მაშასე. იყო და რა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ბომბორა ძაღლი და პატარა ფისუნია. ერთად ცხოვრობდნენ ერთ უღრან ტყეში. პატარა გამოქვაბული ჰქონდათ. ეს ბომბორა ისე უვლიდა ამ ფისუნას, ისე უვლიდა, ცივ ნიავს არაკარებდა. ეს დრო რო გავიდა, შეხედა ბომბორამ ამ ფისუნას, ხედავს რომ რაღაც დასუსტდა, ვეღარ ინცრევა. მივიდა და ეუბნება, ფისუნიო, ცუდად ახარო? ფისუნამ თავი დაუქნია ესე, ჰო? დაფიქრდა ეხლა ეს ბომბორა, რა ვქნა, რა უშველო? მერე მიხვდა, აი საჭმელი რო არა გვაქო, ეტყობა იმიტომაც არის ცუდათო. იფიქრა და მოდიო, იქნებაო, აქ ახლომახლო სოფელში წავიდეო და საჭმელი ვიშოვო. მეორე დღეს რო გათენდა ბავშვებო, ფისუნასთან მივიდა ბობორა და ეუბნება, ფისუნიო, მე ეხლაო აქ ახლო სოფელში წავალო, საჭმელს ვიშოვიო და მოგიტანო. ფისუნა მოუბრუნდა და ეუბნება, ბომბორაო, ხო არ მიმატოვებო? არაო, რას ამბობო, როგორ მიგატოვებო? დათანხმდა ფისო. დილას ბომბორა მოემზადა წასასვლელად. ერთი პატარა კალათა ჰქონდა. იმას კბილებს ჩაავლებდა ხოლმე და მიდიოდა საჭმლის საშოვნელად. დილას ეუბნება ფისოს. ფისუნი, ფეხი არ მოიცვალო ადგილიდანო. აქ იყავიო, მე მალე დავბრუნდებიო. წავიდა. კალათა თან წაიღო. მივიდა ერთ სოფელს მიადგა და პირველივე სახლთან კალათა ჭიშკართან დადო და დაიწყო: აუ, აუ, აუ. ამ დროს სახლის პატრონი გამოვიდა გარეთ უყურებს. ეს რა კარგი ძაღლიო, ეს ბომბორა სავით არისო, არა და ბომბორა ქვია ამასაც. რაო ძაღლო, მოგშივდაო? შემოდიო, შემოდიო, ეხლა ვე გაჭმევო. გამოიტანა თასით რძე და უდგა, გამოიტანა ხორცი და უყარა ბლომად, თვითონ კი შევიდა სახლში. ამ ბომბორა რძე კი დალია, მაგრამ ეს საჭმელი ნენელა გამოზიდა, გამოზიდა, გამოზიდა და კალათა შეაწყობდა. კაცი რომ შევიდა სახლში, ამან დაავლო კბილები ამ კალათას და გამოიქცა ფისუნასთან. ეს კაცი გამოვიდა კაცურა და ხედა, ესე მალე როგორ შეჭამაო ეს საჭმელიო, გაგიჩნდა. ესე გრძელდებოდა რამდენიმე დღე. მოდიოდა ეს ბომბორა, აჭმევდა, მიდიოდა, მიქონდა ეს საჭმელი ფისუნასთან და იყო ესეთი. ერთ მშვენიერ დღეს ეს პატრონი დაეჭდა, ამდენ საჭმელს უყრიოდა, რა მალე ჭამსო და დაუღარაუნდა. ფანჯრიდან უყურებს, როგორ გამოაგდა კალათაში აწყობს ამ საჭმელს. მოკიდა თუ არა კბილები ამ კალათას და წამოვიდა იქიდან, ესა ჩუმად გამოყვა.
დაინახა რომ ფისოს მიუტანა და უყარა და როგორ ჭამდნენ ერთად. რომ მოიხედა ბომბორამ დაინახა ეს სახლის პატრონი. სახლის პატრონი ეუნება. აი თურმეო, ვისთვის მოქონდაო ეს საჭმელი? რაღა აქ უზიდო? წამოდიო და მე მოგივლით ორივესაო. ორივე წამოიყვანა თავისთან სახლში. მოკლედ, განებივრებულები ყავდა. ეს ფისო წამოგორებული იყო იქ ბუხართან. ეს სახლი კიდე ეზოში იყო. კაცი შვილს არ უშვებდა ეზოში. ერთ შენიერ დღეს მეზობელმა გაიგო, რომ სახლი შეუძენია და მოვიდა სანახავად. გამარჯობა, მეზობელმა უთხრა, გაგიმარჯოსო. შემოდიო რა შორიდან იძახიო კაცო. ერა კაი ძაღლი მოგიყვანიაო კაცო შენაო. და ამ დროს ამ ლაპარაკში რომ ფისოც გამოცუცულდა და მივიდა ბომბორასთან უკვე კაი ხასიათია, კარგად არიან. თამაში დაიწყეს. ამ კაცმა შეამჩნია. უყურა, უყურა და ფისოც ყავსო. ჰო, ჰო, ფისოც ყავსო და ეს ბომბორა ძაღლიცო. ერთი რაღაც უნდა გთხოვო. ამ კაცმა უთხრა. წრუწუნები მყავს იმდენიო, იმდენი მყავსო კაცო, ხორბალი არ გამიჩერესო. იქნება ეს ფისუნაო. ცოტა ხნით მაინც ავიყვანო ჩემთან, რომ ეს წრუწუნებიო გამიქროსო იქიდანო. ხორბალსა ჭამენო, ისე ჭამენ ეს წრუწუნები, გაგიჟდები. დაფიქრდა ეს კაცი. და ეს ლაპარაკი ბომბორას ხო ესმის? ცოტა არესია მონა, როგორო ეხლა ფისუნა უნდა მომაცილონო მეო. არც ფისუნას ესია მონა, მაგრამ რას იზამდა? კაიო, წაიყვანეო რამდენიმე დღითო. მოკიდა ხელი ამ მეზობელმა და წაიყვანა ფისუ. ეს ბომბორა მოწყენილი იყო. აღარც ჭამის თავი ჰქონდა, არაფერი. სუ მოწყენილი იწვა. ეს პატრონმა შეამჩნია. რა იყო ბომბორაო? რათახარო მოწყენილიო? ფისო რო წაიყვანესო? ნუ გეშინია კაცო, მოიყვანსო ისევო, რა იყო? მეორე დღეს ეს მეზობელი მოვიდა. და სახლის პატრონმა უთხრა: კაცო, რო წაიყვანეო ეს ფისო? ჩემი ძაღლი სუ მოწყენილიაო და იქნება მოიყვანო. ვაიმეო, გაიხაროს მაგ ფისუნიამო. ერთი წრუწუნა აღარ დარბისო. სუ ყველა დაიჭირაო. ხო და მოიყვანო მაშინო, რომ ნახოსო ფისოო რა. კარგიო, მეორე დღესვე მოუყვანა. მოუყანამად დაიწყეს თამაში, არი მთელი ამბავი ფისო და ეს ბომბორა ერთმანეთს ახტებიან, ერთმანეთს ეთამაშებიან და ამ სახლის პატრონმა გარეთ ეზოში გაშალა სუფრა, დაჭრნენ და ლაპარაკობენ ისინიც რაღაცებს ყვებიან და ამ დროს უკვე ცოტა რო ერთი ორი ჭიქა რო გადახკრეს არა ეს მეზობელი ეუნება შენო ეხლა ძაღლი ყავსო და ეს ფისო რაღად გინდაო. მოიყვაო და ჩემთან იყოსო რა. ეს დაფიქრდა. ისო მართალი ხარო შენო. ძაღლი ხომ ყავსო და კაიო. წაიყვანეო. ეს ყველაფერი გაიგეს ამათ. ამ ბომბორამ და ფისომ. და უცბად ბომბორა ეუნება ფისოს. ნუ გეშინიაო. ეხლა რო წაგიყვანსო არაო შენაო. მე უკან გამოყვებითო და ნახავ რომელ სახლში მიყვანთო. ერთ შვენიერ დღესო მომალო. განიშნებო შენო. გამოიქეციო და გავიპაროთო. გაუხარდა ამ ფისოს. კარგიო. ამ კაცმა წაიყვანა ეს ფისო. ეს ბომბორა აღარ არის მოწყენილი. შვენიერ ხასიეძია. იცის რომ უნდა გაიპარონ. ეხლა რომ მოსაღამოვდა, გამოუტანა საჭმელი ამ პატრონმა.
და დაუღარა. ამან კიდე ადგა და ესაჭმელი ისე კალათაში ჩაალაგა. არ შეჭამა. გაიხედა რომ თავის პატრონი შევიდა სახლში და შუქი ჩააქრო. ამან მოკიდა კბილები და კალათას და გაიქცა. უკვე ხო იცი სადაც არის ეს. და დაიწყო ყმუილი. ამ დროს ბიზონია მიხვდა, რომ პომპორა მოვიდაო და გამოკუსკუსდა იქიდან. აბა, მზათა ხარო, რო გავიპაროთო. კიო, ბიზო მოთხრა, მაშინ რომ აბა ზურგზე შემომახტიო. შემოახტა ზურგზე. მოკიდა კბილები ამ კალათას და გაიქცნენ. გარბოდნენ, მაგრამ რას გარბოდნენ? სიხარულისაგან აღარაფერი აღარ ახსოვდათ. გათენდა. ადგა ეს და ეძებს იმ ფისოს. სად არის ფისო? ფისო აღარ არის. ადგა ის კაციც გამოვიდა. ბომბორა აღარ არის. ეძებს ბომბორა, ბომბორა, ბომბორა. არ სად არა ჩანს ეს შენი ბომბორა. გაიხედა და ის დაინახა, რომ მეზობელი მოვიდა. კაცო, ჩემი ფისოო შენთან ხო არ მოვიდაო? რა ფისოო კაცო? ხო წაიყვანეო, იმის მერე აღარც მინახიაო. ფისო კი არა, ჩემი ბომბორაც აღარა ჩანსო. დაფიქრდა ორივე. ხედაო შენაო, უერთმანეთოდ ვერ გაძლესო და ალბათ გაიპარნენო. ო, ალბათ გაიპარნენო. იმ დღის მერე ეს ბომბორა და ფისუნა აღარავის აღარ უნახავს. აი ესე დამთავრდა ეს ღაპარი. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. თქვენა რაღაც თვალები მიგელულათ, ძილის დროც მოგივიდათ. აბა ეხლა გაიქეცით და დაიძინეთ. ძილინე! ძილინებისა, ბაბალე ბაბო! ძილინებისა, ჩემო პატარებო, ძილინებისა.